მოწყობს ბექა გონაშვილი ფერმერი პირდაპირ ეთერში. როგორ არის გეტყვი? აი, მადლობა ბექა, ინსტიტუტ დაქვეითს უმარი და როგორც წინასწარმა თქვენ აუცილებლად უნდა გკითხოთ, პანდემია როგორ აისახა თქვენს მოღვაწეობაზე, რა პრობლემები და რა თავისებურებები გამოიკვეთა განსაკუთრებით ამ პერიოდის განმავლობაში. რეალიზების პრობლემა არის ხოლმე როგორც გვესმის. და რეალიზების გასაკეთებელი ადამიანებისთვის, აი ეს რეკომენდაციები თქვენთვის რაიმე ტიპის ბარიერი ხო არისო და აი ეს საკითხებს საუბრობდით, შესაძლებელი ახლა ვითარება სტაბილურადაა, თუმცა შემდეგ რა ბარიერების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს? რეკომენდაციები განსაკუთრებით კონკრეტულად თქვენ დარგზე როგორ აისახა და რამდენად არის გათვალისწინებული თქვენ როგორც ათასებდით ამ ანტიკრიზისულ გეგმას? ანტიკრიზისული გეგმა არის პოსტერული მეცხვარეობა საქართველოს რამდენად გაფართოებულია ეს დარგი და რა კუთხით აქვს სახელმწიფო თქვა მხარდაჭერი პროგრამები აი ამ მიმართულებით? თქვენ გეკითხებით კონკრეტულად იმ საკითხს თვითონ მეცხვარეობის დარგთან მიმართებაში რამდენად არის აღიარებული და
დაფასებული ჩვენ სახელმწიფოში და რა პოტენციალი აქვს ამ დარგს, რომ უფრო მეტად გაიზარდოს და უფრო მეტი სხვა სიკეთე მოუტანოს ჩვენ სახელმწიფოში. ბექა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ბექა გონაშვილი 11 იყო ჩვენი სტუმარი.